ამ კვირა დღეს მშვენი რა მინჩი მე წამოვედი საგაზაფხულო სამუშაოების დასათვალიერებლად ამ შემთხვევაში მარნეულის რაიონში. ეხა თქვენ ხედავთ ჩემს უკან ტერიტორიას, რომელიც ეკუთვნის მარნეულის მუნიციპალიტეტს, სოფელი პირველი კესალო და რაც ძალიან კარგი მანიშნებელია, სიმბოლოა იმისა, რასაც ძალიან ხშირად ვლაპარაკობ მე. ეს არის რომ თქვენ გაიხედავთ აქ ირგვლივ მიმდინარეობს საგაზაფხულო სამუშაოები, შეიძლება არც ისე ინტენსიურად როგორც წესით ჩვენ გვაქვს პოტენციალი და შესაძლებლობა, მაგრამ მაინც მეურნეები და მეწარმეები რაღაცას ცდილობენ საკუთარი საშუალებებით. მიუხედავად ამისა, მათ მინიმალური მხარდაჭერა და ხელშეწყობა აქვთ სახელმწიფოსგან. იმის მაგივრად, რომ ჩვენ სახელმწიფოს და თვითმართველობას გაყავდეს გზა, უზრუნველყოფდეს ინფრასტრუქტურას, უზრუნველყოფდეს გარემოს იმისთვის, რომ მიდიოდეს სხვადასხვა ტიპის სამუშაოები და იმისთვის, რომ კერძო სექტორმა და ბიზნესმა თავისი გააკეთოს, თქვენ ხედავთ სიმბოლოს იმისა, თუ რას აკეთებს ჩვენი მუნიციპალიტეტები და მაგალითად სწორედ მარნეულის რაიონის თვითმმართველობა. ნახავთ, ეს არის ალგეთის მდინარის ნაპირი, მდინარისა, რომელიც ჩვენთვის განსაკუთრებით საამაყოა, მოგეხსენებათ ჩვენი კულტურისტვის და მიუხედავად ამისა, და არც აქვს მნიშვნელობა, რამდენად განსაკუთრებული მდინარეა ეს, ეს არის ჩვეულებრივი ტერიტორია, აქ სადაც გარშემო თქვენ ნახავთ საგაზაფხულო სამუშაოებს, ნახავთ ჩვეულებრივ ნაგავსაყრელს, აი ხედავთ, სადაც არის საყოფაცხოვრებო ნაგავი, სამშენებლო ნაგავი, პლასმასი, შუშა, ყველანაირი ნაგავი, რომელიც თავს იყრის და რომლისთვისაც მუნიციპალიტეტს ალბათ ძალიან ბევრი წლებია ხელი არ უხლია. ანუ ფაქტობრივად არ ხდება აქ ადგილობრივი თვითმმართველობის ხელი. და როდესაც ადამიანები მიდიან მანქანებით ან სამშენებლო ინვენტარით აქ სამუშაოების ჩასატარებლად, ეს არის ჩვეულებრივი გზა, ხედავთ რა ვითარებას აწყდებიან გარშემო. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი მათ შორის და მეურნეულად წარმატებული სოფელი საქართველოში, პირველი კესალო. ეხლა რა უნდა ელაპარაკო ჩვენ მუნიციპალიტეტებს, რომლების მთავარი მოვალეობა ამ შემთხვევაში არის, რომ შექმნას ჩარჩო იმისთვის, რომ განვითარდეს კერძო სექტორი. შექმნას ჩარჩო, აი ეს ნაგავი აქ არიყოს, დააჯარიმოს ის ხალხი, რომელიც ამ ნაგავს აქ აგდებს და სულ მცირე დადგას შესაბამისი ბუნკერები, რომ ადამიანებმა ნაგავი ძირს კი არ დაყარონ, იქით აკეთ, არამედ განდათავსონ ბუნკერში. აი ესეთი ჩვეულებრივი, ერთი ჩვეულებრივი და სამწუხაროდ სავალალო ამბავია იმისა, თუ როგორ გამქრალია სახელმწიფო იმ ადგილიდან, სადაც ის საკუთარ ფუნქციას უნდა ასრულებდეს და იმის მაგრად, რომ ის ხელს უწყობდეს ადამიანებს და უზრუნველყოფდეს წარმატებულ სამუშაო და სამეწარმეო გარემოს, ჩვენ სახელმწიფოს აქ მოიხედავთ და ამ ნაგავში, ნაგავთან დამოკიდებულებაში მას ვერსად ვერ დაინახავთ. ორშაბათს მე ამ მუნიციპალიტეტს და თავის მოვალეობებს მოგეხსენებათ, მოვიკითხავ. დროებით.